და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი ეროვნულ მუსიკალურ ცენტრთან ერთად 24-დან 31 მარტის ჩათვლით წარმოგიდგენთ ფესტივალს ფანარტი. ის ერთდროულად რამდენიმე დარგს მოიცავს: მუსიკას, მხატვრობას, ფოტოგრაფიას, მულტიმედიას, ჯაზს, კინოხელოვნებასა და მოდას. მსურველებმა მონაწილეობის მისაღებად ონლაინ აპლიკაციები უნდა შეავსონ, რომლებიც განთავსებულია ცენტრის ვებგვერდსა და Facebook-ის გვერდზე. შემოსულ ნამუშევრებს შესაბამისი სფეროს კონსულტანტებისგან დაკომპლექტებული სპეციალური ჯგუფი განიხილავს და მათგან ფესტივალში მონაწილეობის მისაღებად საუკეთესოს შეარჩევს. აპლიკაციის შევსების ბოლო ვადე 16 მარტია. 24-დან 31 მარტის ჩათვლით ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი მართავს მრავალდარგობრივ ფესტივალს, რომელიც ითვალისწინებს 16-დან 29 წლამდე ნიჭიერი მოზარდებისა და ახალგაზრდების ნიჭის წარმოჩენას. ეს ფესტივალი ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა შარშანაც გამართა და ზუსტად იმ პოპულარობამ, რომელიც ამ ფესტივალს მოყვა და აი ამ ნიჭიერ ადამიანებს გადაგვაწყვეტინა, წელსაც ჩაგვეტარებინა. და რაც უმთავრესია აპლიკაციების მიღება უკვე დაიწყო 24 თებერვლიდან 16 მარტის ჩათვლით ყველას ვუსურვებ წარმატებას და 24 მარტს ყველაზე ნიჭიერებს ველოდებით აქ, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში.